Sud Caleps. Ილამ შვიდობისა. მოგეს ამებით ყველას. ორშაბათი 5 სექტემბერი პირველი ორშაბათია შემოდგომისა და ისევ დათბა, მე მგონი საფხული ცოტა ხნით კიდევ მოგხედავს მინიმუმად. კარგად აგრიდა მე ასე შევაფასებდი. არა, ხომ არა დღეს დათბა ისევ გუში ძალიან ციოდა და მე მეგონა რომ სამუდამოდ დამემშვიდობეთ ილამინდებს, მაგრამ სიტფოთი დაიწყო დილო და მე მინდა ესე გაგრძელოს მთელი დღე ამ სიტყვის პირდაპირ და გადატანით მნიშვნელობისა დღეს ორშაბათია რას უთქალებს. უსიმპატიურეს დავით ველიჯონა მაგოთა კეთისთან ერთად ეთერშია და ტრადიციულად ორშაბათის თემა ქალები რომლებმაც შექმნეს მსოფლიო შექმნეს ეპოქა შეცვალეს დატოვეს კვალი და გააკეთეს ძალიან დიდი საქმე იმისთვის რომ შემდეგი თაობები მის მათ გარშემო მყოფი ადამიანებისთვის შეიძლებოდა მათი არსებობა არც მეტი არც ნაკლები თუნდაც ღირებულებების გადაფასება ყოფილიყო კი ნამდვილად ასეა და რაც შეეხება ჩვენს სტუმარს რომელიც ისაუბრებს ისეთ ძალიან ძალიან ჩემთვისაც კი ძალიან ბევრი აღმოჩენა იყო მასთან საუბარში დღეს ძალიან საინტერესო საუბარი გველოდება მე ვფიქრობ რომ ჩვენი სტუმარი თვითონ არის ადამიანი რომ მიუშვა თვითონაც კარგად შეძლის მსოფლიოს იმიტომ რომ ძალიან საინტერესო და მე ვფიქრობ რომ ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო საუბარი გველოდება დღეს აზიელ ქალებზე რომლებმაც სხვა შორის ხო ითვლება რომ რაღაცა ევროპელი ქალები ბევრად про აფრიკალებში წინ დასულები არიან და სხვანაირები ჩვენ გვისაუბრია იმაზე რომ ქართველი ქალები რომლებიც თითქოს და იყვნენ ტანჯვაწამებასა და ვაების ქვეში იყვნენ პარლამენტში იყვნენ პირველი მოწვევის პარლამენტში შემდეგ ძალიან ძალიან ბევრი რამ აღმოჩნდა და მოდი სტუმარი წარვადგინოთ და მე ნახოთ რა აღმოჩნდა ჩვენ დღევანდელი სტუმარი გახლავთ აღმოსავლეთ ცოდნე ინტერნეტ კლუბის რასადროდის წევრი ეკა გეგეშიძე გამარჯობათ მოგესალმებით თქვენ მივესალმებით თქვენს მენელს დიდი მადლობა მოგზაურობისთვის ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის ძალიან დიდი მადლობა გვიხარია რომ გვისმენთ ჩვენი მოსმენა შეგახსენებთ დაღალ FM 102.4 ჩვენი ყურება საზოგადოებრივი მაუწყებელი რადიო RTG და ჩვენთან კონტაქტი 240 91 92 240 91 92 92 მე მგონია რომ ძალიან ბევრი კითხვა გაგიჩნდება თუმცა პირველი კითხვა აუცილებლად უნდა დავსვა სანამ ძირითად თემაზე გადავალთ ჩვენ რომ ახლა ცუდი ანეკდოტი გამახსენდა რა თქმა უნდა არ ვიტყვი ჩვენ რო გვეგონა რომ ქალი ვიც ქუხნაში და ვიხვდი ხოლმე ქართული გამახსენდა ჩვენ რო გვეგონა რომ ქალი ვიც ქუხნაში იყო ღიპიანი ქართველი წამოწოლილი მამრის მოგონილი ფრაზა ძალიან დიდ ბოდიშს მოვითხოვთ და ყოფილა გერმანელი უნდა ჩაურმავდეთ ახლა ამის წარმოვალ ქალი ვიც ქუხნაში გამოდის ქვქ ხო ქვქ სამი კს პრინციპი ქონიათ გერმანულ ენაში ამის შესატყვისი დაახლოებით ალბათ და დიდი ეჭვი მაქვს რომ ჩვენი მოგონილი ესეც კი არ არის რაღაც ხოში და ჩვენი ყოფილიყო ხო ეს შემშობდა უსმად ხო სექსიზმიც კი არ არის ჩვენი მოგონილი ეკა ზღან ძალიან საინტერესო რამე ყაბა ჩამომივარ და ანუ ქალი ვიც ქუხნაში ყოფილა გერმანელების არავითარ გერმანელების დიახ და არავითარ შემთხვევაში ქართველების მოგონილი ეს არ არის და ყველა мама იმ ქართულ мамаკაც ბოდიშს ვუხდი, რომელსაც ვაბრალებდით, რომ აი თქვენი მოგონილია და მოკლედ დაგვაბით სამზარეულოში და ასე შემდეგ. გერმანულ საზოგადოებაში, აი მხედველობაში მაგ არა გერმანია, არის პრუსია და ეს ფედერალური, ეხლა რო ფედერალური მიწებია. მან ეგრეთ წოდებული აი ბიურგერების კლასი რო ჩამოყალიბდა ესეთი შეძლებული გლეხები, შეძლებული ფერმერები, შეძლებული მოქალაქეები, მათ მოიგონეს ეს პრინციპი 3K. კინდერ, ბავშვები, კირშე, ეკლესია და ქუხენ სამზარეულო. ანუ ქალი ვიცი მე ბავშვების მომვლელი, თუ სახლიდან გადის მარტო ეკლესიაში და ზოგადად სამზარეულოში. სამი კას პრინციპი ძალიან ხალისობენ გერმანელები დღემდე. მინდა გითხრათ, რომ აი სადღაც ბავარიაში, დაუშვათ შვაბიაში, აი ღრმა სოფლებში სადაც არის, ეს პრინციპი დღემდე არის. აი საზოგადოებრივი ეს დამოკიდებულება ქალის როლისადმი გერმანულ საზოგადოებაში. აი ხო ძალიან საინტერესოა. და მე ძალიან წინს ხოლმე ზოგადად ქართულ ქალებს რო აბრალებენ, რომ აი რაღაცა ჩადრ ჩამოფარებული, ნუ ჩადრ ბჭყალებში რა საკურველი ხა ჩვენ ჩადრთ არავინ არ დავდიოდით. მაგრამ აი შუა საუკუნეებიდან დაწყებული და ადრეული შუა საუკუნეებიდან დაწყებული ჩვენ ისტორიას რო გადავხედოთ, განუზომლად დიდი არის ქალების როლი ზოგადად საქართველოს ისტორიაში.
Ну ხა ყველამ ვიცით თამარ მეფე ვინ იყო, რა იყო და ჩვენი ისტორიისთვის რა არის, ხო? აი რუსი ისტორიკოსები უწოდებენ სონცე გრუზინსკე ისტორია და არა მარტო. Да, რუსეთში მაგალითად დინარა ივერიისკაიას ეძახდნენ, რაღაც უცნაურად ეძახდნენ. თამარის პერიოდში ხა რამდენად მე ძალიან დამტკიცებულ ისტორიულ ფაქტს გეუბნებით, არ ვიცი, მაგრამ ასე ითვლება ყოველ შემთხვევაში. ეს არის პირველი ელჩობა ქალების. თამარს ყავდა დიდებული ქალბატონები, დარბაისელი მანდილოსნები ესე მოიხსენიებენ, კრავაი ჯაყელი და ხვაშაქცოქალი. ძალიან პატივსაცემი ქალები მაშინ იმ დროინდელი საქართველოს საზოგადოებაში და როცა რამე გაუჭირდებოდა, მოლაპარაკებებზე მიდიოდნენ ეს ქალები და ძალიან წარმატებულად აწარმოებდნენ ამ მოლაპარაკებებს. ეს არის ოფიციალურად დაფიქსირებული პირველი ელჩობა. როდესაც იყვნენ ქალები, თორე ხა ელჩები რასაკვირველია, მაშინაც მანამდეც იყვნენ, არა მარტო ჩვენ ქვეყანაში, სხვაგანაც. ეხა დღევანდელი ჩემი საუბრის თემა რაც ავირჩი, ავირჩი აზიელი ქალები, აზიელი, იმიტომ რომ ნუ ჩემი პროფესიიდან გამომდინარე აღმოსავლეთცოდნე ვარ, უფრო საინტერესო არის ჩემთვის ქალის როლი აზიაში, ამ კონკრეტულ შემთხვევაში ისლამურ სამყაროში, ბუდისტურ სამყაროში და ნუ დესერტად მოვიტოვე ჩემი უშუალო პროფესია, ანუ რისი ფილოლოგიც ვარ, ეს არის ებრაული ენა და ლიტერატურა, ნუ აბსოლუტურად ლეგენდარული პოლიტიკოსი ქალი გოლდა მეირი, რომელსაც ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ გოლდას როლზე ზოგადად. რა შეეხება გაგიკვირდებათ რომ გითხრათ რომ ქალის როლი აზიაში ისეთი არ არის ჩვენ რო გგონია, ანუ დაჩაგრული და რაღაცა. ხო, ანუ მე ამით დავიწყე საუბარი, რომ რატომაც ჩავთვალე, რომ აზიაში გაცილებით ძნელი იქნებოდა, ძალიან მარტივად თქვა. ძნელი არის, რა თქმა უნდა, ბიჭის გადადგმა. კი, ძნელი იყო ყოველ შემთხვევაში, მაგრამ აი პირველი მსოფლიოში პირველი პრემიერ-მინისტრი ქალი, ეს გახლავთ აზიელი, სირიმაო ბანდარანაიკე 1960 წელს გახდა შრი-ლანკის მაშინდელი ცეილონის პრემიერ-მინისტრი. ეს იყო აბსოლუტური გარღვევა მსოფლიო ისტორიაში და კონკრეტულად აზიაში, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ ხა აზია, სტერეოტიპი, რომ აზიაში ქალი ვიცი, კუხნაში არა, ბოსელში იქ. დაახლოებით, ხო, ეგეთ დამოკიდებულება ასე გგონია რა. მაგრამ შრი-ლანკა მაინც არ არის ესეთი ფუნდამენტი. არ არის ფუნდამენტი. აი მაგაში ესეთ მას ყავდა მეუღლე ქრისტიანი, სოლომონ ბანდარანაიკე. ხო და მაგას ვამბობ, თვითონაც კათოლიკურ სკოლაში იყო განათლება, ზოგადად ეხა ბუდისტი კი იყო, მაგრამ იცი რა, იქ უფრო გახსნელი საზოგადოება. კი, ხანდი, ეხა და გამომდინარე მისთვის შედარებით იოლი იყო, მაგრამ მაინც პირველი იყო, ეს იყო პირველი ქალი პრემიერ-მინისტრი. ეხა რა შეიძლება საქმე, იცით, მე ავირჩიე სამი ქალი, ეს სირიმავა ბანდარანაიკე, ბენაზირ ფხუტო და გოლდა მეირი. შრი-ლანკის პრემიერ-მინისტრის და პაკისტანის პრემიერ-მინისტრის ბენაზირ ფხუტო. აი ეს ქალები ზოგადად იყვნენ პოლიტიკური ტრადიციების მატარებელი ოჯახებიდან. ანუ ბენაზირ ფხუტოს შემთხვევაში мама იყო ძალიან ცნობილი პოლიტიკოსი, ბანდარანაიკეს შემთხვევაში იყო მისი მეუღლე, რომელიც მოკლეს, ასევე ბენაზირ ფხუტოს мама შემდგომში, და თითქოს როგორ შეიძლება იცით თქვათ, რომ ესენი იძულებულები გახდნენ ჩართული იყვნენ პოლიტიკაში. როგორც დაუშვათ ფილიპინების პრეზიდენტი კორასონ აკინო სიტყვაზე, ასევე აზიელი, ხო? აი გოლდა მეირი არის გამორჩეული ამით, იმიტომ რომ ეს იყო ძალიან ღრმა მაწვილქალობიდან ძალიან აქტიური ქალი, ძალიან იჭიერი, ძალიან ჭკვიანი. ანუ მისი ქმრის გავლენა არაფერში არც გამოუყენებია, კი არც დაჭირვებია არასოდეს. ეს არის ქალი, ერთი ქალი ორისგან, რომელსაც ხელი აქვს მოწერილი ისრაელის დამოუკიდებლობის დეკლარაციაზე 1948 წელს. სხვადასხვა დროს ის გოლდა მეირი იყო თავდაცვის მინისტრი, ისრაელის თავდაცვის მინისტრი, ხო წარმოგიდგენთ? ყველაზე მეტად ქვეყანას რომელიც იყო, ხო? საგარეო საქმეთა მინისტრი, შემდგომში უკვე პრემიერ-მინისტრი და ძალიან საინტერესო პერიოდს დაემთხვა გოლდა მეირის პრემიერ-მინისტრობა. ნუ დაემთხვა 70-იანი წლების პერიოდს, იმიტომ რომ ის პრემიერი გახდა იმ პერიოდში, როდესაც შიდა პარტიული, მისი პარტია იყო მაარიხი, შიდა პარტიული რაღაცა კინკლაობა, განხეთქილება, პოლიტიკური რაღაც პრობლემები იყო, პლუს მისი მართლობა დახასიათდა ეგრეთ წოდებული იომ-კიფურის ომი, აი ეს არის განკითხვის დღის ომი. ისრაელმა მართალია მოიგო ამ ომში, მაგრამ ძალიან დიდი დანაკარგი განიცადა, მოულოდნელად დაესხნენ თავს არაბული ქვეყნები ისრაელს და აი ძნელად მოიგო ეს ვერაპატიეს გოლდა მეირს. ჩემთვის პირადად მაგალითად გამორჩეული არის მისი გადაწყვეტილება, ხო შეიძლება ძალიან საშინელებაა თქვა, მაგრამ გოლდა მეირი იყო ისრაელის
პრემიერ-მინისტრი იმ დროს, როდესაც მიუნხენის ოლიმპიადაზე 1972 წელს მოხდა ეს საზარელი ტერორისტული აქტი ებრაელი სპორტსმენები რო დახოცეს და აი როგორც არ მოგიდგენიათ, ახლა აი უკაცრავად რა რუსულად ვიტყვი, ევრეისკაია мамочка, ეგრე ვქვია, კიევში იყო დაბადებული და ეს მისწიჩკოვის რაღაცა ფრაზები და რაღაცები მას ქონდა. და ეს ებრაელი დედიკო ბრძანება გასცა, რომ აი ეს შავი სექტემბრის ტერორისტული ორგანიზაციის წევრები მოსაც უნდა მოეძებნა ყველა და დაეხოცათ. არამც თუ რაღაც მოლაპარაკება ან დავიჭიროთ, ჩამოვიყვანოთ ისრაელში და გავასამართლოთ. არა. ანუ გოლდა მეირი ხასიათდებოდა ეს ნაბიჯი რა უფრო ვთქვათ ამ ნაბიჯის შემდეგ აი ვთქვათ განწყობა იყო ხალხში თუ მოთხოვნა და წავიდა ამაზე ხო ანუ ხო ანუ მიუხედავით რა არის მე მაგალითად არ ვფიქრობ იმას რომ გოლდა მეირი ემზადებოდა შემდგომი არჩევნებისთვის და ეს იყო რაღაცა პიარსლა არ ამგონია ისრაელი ზოგადად შექმნის დღიდან 1948 წლიდან იმ დრომდე როცა მოხდა ეს ტერორისტული აქტი გამუდმებით ომში იყო გამუდმებით თავდაცვა ხდებოდა გამუდმებით სულ რაღაცას აი თითქოს კი არ ამტკიც არაფერი არ ჭირდება ისრაელს რომ დაამტკიცოს რა დონის ქვეყანა უბრალოდ სხვანაირად გოლდა მეირ ვერ მოიქცეოდა იგი პოსტზე შეცვალა იცხაკ რაბინმა ახლა რო ჩამოთვალო მე ისრაელის პრემიერი მამაკაცების სახელები და გვარები იცხაკ შამირი ნახემ ბეგინი, ვიცხაკ რაბინ, პროფესიონალი ტერორისტები იყვნენ ყველანი თავის დროზე. როდესაც ცახალში მსახურობდნენ და ნუ ხო ჯარში მსახურობდნენ. მცხადია ხო, სხვა გზაც არის. ანუ გოლდა მეირი გახდა ქალი, რომელსაც ტოლი არ დაუდო არცერთ ებრაელ მამაკაც. იმიტომაც სადაცვის მინისტრიც იყო, საგარეო საქმეთა მინისტრიც იყო, შრომის მინისტრი სხვადასხვა პერიოდში. და ამბობენ, რომ როგორც პრემიერიო ნაკლებად წარმატებული იყო. მე პირადად მე ჩემი სუბიექტური აზრია, რომ თვით ბენაზერ ფხუტოსთან შედარებით, თვით იმ სირიმავო ბარდანარაიკესთან შედარებით, რომელიც მერე ისევ გახდა პრემიერ-მინისტრი, მისი ქალიშვილი რო პრეზიდენტი გახდა შრი-ლანკის, ამათთან შედარებით გოლდა მეირი არის მეოცე საუკუნეს აზიელი ქალების ლეგენდა, ისინი არა. აი რატომ ფიქრობთ ასე ამას კითხავთ, ოღონდ სმენელი უბრალოდ დიდი ხანია, მოდი მას მივესალმოთ, შემდეგ გავახსოვთ. მოგესალმებით. გამარჯობა, მოგესალმებით. გესმით ჩვენი ხმა? ალო. გამარჯობა. გაიტიშა? გაიტიშა, უფრო. გაიტიშა. კარგი, გავაგრძელოთ. რა განაპირობებს მაშინ აგვიხსენით იმას, რომ ეს უფრო მეტად ლეგენდა გახდა? Ну, თქვენ როგორ ფიქრობთ? რა განაპირობებს იცით? მაშინ უნდა ჩაუყვეთ ზოგადად ებრაული საზოგადოების მოწყობის რაღაცა წესებს. გოლდა მეირი დაიბადა კიევში, მაშინ რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში იყო უკრაინა და აი რო დავახასიათო თვითონ რას ნიშნავდა. ჩვენ ქართველები მაგალითად ვერ ხვდებით უკრაინის ტერიტორიაზე მცხოვრები ებრაელები, რუსეთის აი ამ უზარმაზარი იმპერიის ტერიტორიაზე მცხოვრები ებრაელები რა პირობებში ცხოვრობდნენ, იმიტომ რომ ჩვენთან ესე არ იყო. ზუსტად აბსოლუტურად სხვა ცხოვრების წესი ქონდათ ქართველ ებრაელებს, ზუსტად ისეთები როგორც დანარჩენ საქართველოს მოსახლეობას, იქ ფაქტიურად გეტოებში ცხოვრობდნენ. ეგრეთ წოდებული მესწეჭკები იყო. და გოლდა მეირი დაიბადა მრავალშვილიან ოჯახში, არც თუ ისე შეძლებულ ოჯახში და ზოგადად აი ასეთი ტიპის ებრაულ ოჯახებში ქალიშვილები ნაკლებად აძლევენ განათლებას, ის უნდა იყოს კარგი ცოლი, კარგი დედა, მორჩილი ცოლი პირველ რიგში და აი გამორჩეული იყო თავისი ალბათ გონებრივი შესაძლებლობებით, იმიტომ რომ წინააღმდეგობა ვერავინ ვერ გაუწია. როდესაც მან უმაღლესი განათლება მოითხოვა, ამერიკაში სწავლობდა, ნუ ძალიან ნიჭიერი ქალი იყო ზოგადად. ეხლა სულ აი გუშინ ამზადებდი აი ამ ქალების ბიოგრაფიას, თქვენ გადაცემას ქვიათ რას ურთ ქალებს. ბენაზერ ფხუტოსაც აქვს ეს ფრაზა ნათქვამი და სირიმავო ბანდარანაიკესაც აქვს ნათქვამი. ალახიაო მოწამეო ბენაზერ ფხუტოს შემთხვევაში და ну буда მოწმეორო მე ეს არ მინდოდაო ანუ მათ ეს არ უნდოდათ მათ უნდოდათ ყოფილიყვნენ ბედნიერი ცოლები ბედნიერი დედები და ზოგადად ბედნიერი ქალები გოლდა მეირი ამითაც გამორჩეულია მას ეს უნდოდა აი ზუსტად უნდოდა და ну როგორ გითხრათ ეხა ბედნიერი ოჯახი ჰქონდა თავის მეუღლესთან ერთად ოღონდ რას ამბობდა ეს მე არავარ ებრაელი ცოლიო ანუ როგორიც წარმოდგენაში იყო ებრაული საზოგადოების არავარო და ეთყობა ბედნიერებას ვერ ვანიჭებო მაგრამ მე რო არ ვიყო ეს მოღვაწე საზოგადოებრივი ძალიან უბედური ქალი ვიქნებოდიო და ჩემ ქმარსაც გავაუბედურებდიო სხვაჯერ ეს მარგარეტ ტეჩერსაც აქვს ნათქვამი
იმიტომ რომ 50-იანი წლების დიდ ბრიტანეთშიც ასევე ხა მაინდა მაინც არისო ხო ინგლისი განებივრებული ქალი პოლიტიკოსებით ვიქტორიანულ ეპოქას ძალიან დიდი შლეიფი მოყვა. აი ძალიან დიდი. მთელი ეპოქა შექმნა დედოფალმა ვიქტორიამ 60 წელი მართა ქვეყანა და თაობები დაიბადნენ, გაიზარდნენ, დაბერდნენ, მოკლედ ვიქტორია იყო. და აქედან გამომდინარე აი ეს ვიქტორიანული სტილის ინგლისს რო ამბობენ ხოლმე ეს არის პურიტანიზმი მოგრძალება. თვითონ იყო ასეთი და მაგალითს აძლევდა ინგლისელ კალბატონებს. აზრად არავის არ მოუვიდოდა ხო მაშინ რომ რაღაც პოლიტიკაში ჩართულიყვნენ. მე რეიწება უკვე მე-20 საუკუნის დასაწყისში ეს სუფრაჟისტების მოძრაობა, რაღაც ფემინიზმის აწყისები. სხვათა შორის საქართველოს ნუ ხარ ამდენად გაუმართლა ვერ ვიტყოდი, მაგრამ აი ეს ოქტომბრის რევოლუციის შემდეგ და გასაბჭოება რომ მოხდა საქართველოს 1921 წელს, საბჭოთა კავშირში მაშინვე მოიპოვეს ქალებმა ხმის მიცემის უფლება. ეგრევე ეს განა იმიტომ რომ ქალთა უფლებებს იცავდნენ. ხმები იყო საჭირო და მუშათა რა თქმა უნდა, აბა ეხა ვინ ზრუნა უნდა გაეთანაბრებინათ. ქალი და მამაკაცი ერთნაირი მუშახელი იყო აბსოლუტურად. მე მახსოვს ტრაქტორისტი ქალი მარია ბიეშუ, რომელიც მღეროდა ტრაქტორზე და შემდგომში მე ოპერის მომღერალი გახდა, ისეთ ხმა აღმოაჩნდა. პირველი ტრაქტორისტი ქალი საქართველოში ელენე ნატროშვილი, სოფელ ბოდბიდან, ესენი ну ძალიან ის გამორჩეული ქალები. მაგრამ აი იმ ამ შემთხვევაში საქართველოს გაუმართლა რომ ჩვენ თითქოს აი აზია ევროპის გასაყარზე მყოფ ქვეყანას რაღაცა პრობლემები უნდა გქონოდა, ხო? ქალთა უფლებებთან დაკავშირებით. ეხლა როგორ ლაპარაკებს ვისმენ იცით ისტორიკოსებიდან განსაკუთრებით, რომ აი ლეკვი ლომისას სწორია შოთა რუსთაველმა ზოგადად გენდერულ თანასწორობაზე კი არ დაწერაო. აბა? აბა ლეკვზე და ლომზე. კონკრეტულად მეფის შვილები იგულისხმაო. მეფის ასული და მეფის ვაჟი. თორე გლეხებიო და დიდებულების ძოლები არ იყვნენო თანასწორებიო. რა კაცი მიმართ მომწოს მე ეს ლაბა კიდე ეს ახალი მიმართულება მეფის ყავსის ეგრეთ წოდებულ კომენტარებში. არა მე მაგალითად სულ ვამბობ, აი სულ ვამბობ, რომ ერთს რომელსაც აქ არ ვიცი მსოფლიოში ერთადერთი ნაწარმოებია მეფის ყავსანი, სადაც გამირები, რასაც ქვია გამირები, არიან ქალები. დაუკვირდეთ ყველა ნაწარმოებს. ქალი ყველგან არის, ან ურთიერთობის გარკვევის საშუალება, ან რაღაცა საშუალება აქ ერთადერთი ნაწარმოები შეიძლება მსოფლიო კინოშიც ამას წინათ კითხულობდი, ზოგადად აი ქალის როლი მსოფლიო კინოში ძალიან დიდ წილად შემოიფარგლებოდა ამით. ქალზე კინო ძალიან ცოტა არის. ძალიან ცოტა. რომ თარი ქალზე იქაც მამაკაციდან გამომდინარეა. ქალზე ამახსენდა ერთი ფილმი ქალზე ქარწაღებულნი. აი მე მგონი რა რაღაც მეტნიერი გამონაკლისია 30 წლების სკენებში. აი ესე დანარჩენი თუ გინდა ქალზე კინოც რომ იყოს, აი ჯეინე არის ხო ქალზეა კინო, მაგრამ სრულიად მამაკაცებზე. ამოსაღალი როჩესტერია. რა თქმა უნდა, როჩესტერი იქ მეორე სიყვარული ამ სუ ქალ და ჩვენ ვართ აი რა ვიცი ვეფხის ყავსანი, გარდა იმისა რომ გენიალურია ყველაფრით, ეგეთი არ არსებობს. ეს კეთყვით. კიდე რომ ვიამაყოთ. აბა რამდენიმე ხნის წინ, დაახლოებით რამდენიმე წლის წინ ჩატარდა მსოფლიო ლიტერატორებს შორის, აი კრიტიკოსებს შორის და ზოგადად ლიტერატურის მკვლევარებს შორის გამოკითხვა ყველაზე აი ყველაზე გამორჩეული პერსონაჟი ქალი მსოფლიო ლიტერატურის ისტორიაში. ნუ რასაკვირველია მოიგო მედეამ. და მე ძალიან დიდი მანძილით ჩამორჩებიან ემა ბოვარი და ანა კარენინა, ორი თვითმკვლელი როგორც ბატონ ლევან ბერძენიშვილი იცენებს. მედეა არის ისეთი პერსონაჟი, ისეთი გამორჩეული ჩეული ხასიათით და ზოგადად აი პიროვნება რა მოდი ესე თქვა, რომ ვერ შეადარეს ვერავინ. კი, ნუ ანა კარენინა ხა სათამაშოა, მოდი ესე თქვა, ხო? სათამაშოა ურ ესეთ რა მაშინდელი რუსული საზოგადოების ხელში, მეუღლის ხელში და საყვარელი მამაკაცის ხელში. კი, აბსოლუტურად ყველა ათამაშებს როგორც უნდა და ამთავრებს მატარებლით. თუმცა ხა ჩემი ძალიან ერთი კარგი მხატვარია ძალიან თამნ ამერიკაში, რომელიც გაკეთა არაჩვეულებრივი პერფორმანსი მასი, სადაც ანა კარენინა ესე წამოწოლილია მატარებლის წინ და ვრონსკი წევს ბორბლებში და აჩერებს მატარებელს თვითონ არის ჩაგდებული რელსებში და აჩერებს რომ ანას აღარ გადაუაროს მატარებელმა. ჩვენი ტელეფონის ნომრები 240 91 92 240 240 92 92, თუ კითხვა გაიჩნდება შეგიძლიათ დაგვირეკოთ. მე წეხანას თქვი ბუდისტურ საზოგადოებაში ასე თუ ისე წიგნიერია ბუდისტური საზოგადოება, მე რა თქმა უნდა არ ვაყენებ არავის შეურაცხყოფას და
ნივესალმები და მიყვარს და წლები განათლებები ვაკეთე საქართველოში არსებულ ეთნიკურ უმცირესობებზე, მაგრამ მუსულმანური რელიგია მაინც არ არის ქალის მიმართ ისეთი დამდობი და შემწყნარებელი, არ მიესალმება მის პოლიტიკურ აქტივობებს, საზოგადოებრივ აქტივობებს, მაინც და მაინც არ მიესალმება, თუმცა აქაც არიან გამონაკლისები. აი პაკისტანელმა ქალბატონმა როგორ მოახერხა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ დღევანდელ პაკისტანშიც კი არ არის ხა ბევრი ლიტერატურა მაგ დაკითხული, ეხლა რაც იწერება ბესტსელერი გახდა ზოგიერთი მათგანი, დღევანდელ პაკისტანშიც კი ძალიან ძნელია ამას მივახდეთ. ამ შეკითხვაზე პასუხი სანამ გაგცემთ, მე სიმენს. გამარჯობა, მოგესალმებით. კეთი, მიესალმები თქვენ სტუმრებს. კეთი ხომ არ გავაგრძელებინა ჭორები? დიახ. მე გულდამეიერზე მინდა ერთი ჭორიც არ არის, როდესაც ის მოსკოვში იყო ოფიციალური ვიზიტით, მას მიესალმა და ხელზე აკოცა მოლოტოვის მეუღლემ. შევი მბრძანდებით გულდამეიერმა რომ უთხრა იადოჩ ვილიკავა ივრის კავნაროდა და ამისთვის გამგზავრეს გულაგში. მართლა ძალიან დიდი მადლობა, თქვენ ხართ გადასარევი, ესე იგი მე-20 და მე-19 საუკუნის ყველა ჭორიტი და გიჟდები თქვენზე, დიდი მადლობა. მე მგონი და შევხედეთ ერთხელ ყავაზე და ვიჭორო. დიდი მადლობა. ასე იყო. გოლდა მეირ შეხვდა პოლინა ჟემჩუჟინა, მართალია მოლოტოვის მეუღლე ეთნიკური ებრაელი იყო, მაგრამ გულაგში იგი გაამგზავრეს მხოლოდ იმის გამო, რომ ნადეჟდა ალილოევას მეგობარი იყო და სტალინი ცოლის უთქლულობას აბრალებდა მის გავლენას. აჰა. ანუ ეს ინციდენტი იყო, საბაბად. იმიტომ რომ როგორ შეიძლებაოდა ეხლა დოჩვილიკავა ივრისკავა ნაროდა, როცა მთელი პოლიტბიური მაშინდელი ეთნიკური ებრაელებით იყო სავსე, ეს გამორიცხული იყო, რომ ამის გამო. შეიძლება მე ვწდები, მაგრამ ზოგადად სტალინს ჰქონდა ძალიან ცუდი დამოკიდებულება პოლინა ჟემჩუჟინას მიმართ, აბრალებდა, რომ აი ნადეჟდაზე ძალიან ცუდ ზეგავლენას ახდენს, დაატარებს რაღაც შეკრებებზე, პოლიტიკურ აქტივობაში ითრევს. აი ეს იყო მიზეზი. შეიძლება ეს საბაბად გამოიყენოს. კიდევ ერთი სპეციალისტი. კიდევ ერთი სპეციალისტი. გამარჯობა, მოგესალმებით. როგორ ძანდებით? მადლობა. ეს გოლდა მეირს უნდა მოგახსენოთ, ერთი დიდი ნაკრი ქონდა ქალბატონ გოლდას რა. კაი ბებია იყო, კაი დედა იყო, კაი ყველაფერი, მაგრამ უსაშველოდ ბევრს ეწეოდა სიგარეტს და თავისავს ამიტომ დასჯინო და გიდე მაგითო. მართლა? და ქალი არის მოკლე და ცოტა არ იყოს აბოლოდ მე-20 და მე-21 საუკუნის ტკიბო რა. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო აზრია, მართალია. მადლობთ რომ დაგვირეკეთ. გოლდა ძალიან ბევრს ეწეოდა, მართალი ძანდებით. სხვაჭევს ეს სიგარეტის მოწევის თვისება მას დიდასაკში არ შეუძენია, იმიტომ რომ ის კიბუცში ცხოვრობდა, დამოკიდება ახალგაზრდა რო იყო, კიბუცები ხო ცოტა პატარა კომუნები ისრაელში და იქ რა პერიოდი იყო, იცით? აი ძალიან მოდაში რო შემოვიდა, დამოუკიდებლობის ხაზგასმა იყო ქალების მხრიდან მამაკაცური რაღაცა თვისებების შეძენა და ქცევები. ძალიან ბევრს ეწეოდა მართლა, მე ეს უკვე ჩვეულში გადაეზარდა და ის ძალიან ბევრს მუშაობდა ღამით და აი ამ შიმშილის გრძნობას იკლავდა სიგარეტი. სხვათა შორის მის ჯანმრთელობას ძალიან სერიოზული ზიანი მიაყენა, იგი ლიმფომით გარდაიცვალა გოლდა მეირი. აქედან გამომდინარე მსმენელი აბსოლუტურად მართალია, მას ძალიან სერიოზული ნაკი. აი ესეთი განათლებული მსმენელი ყო ჩვენ. ხარული ვარ ძალიან. ხო, აი მოდი პაკისტანს დაუბრუნდე და მე გოლდას. რა შეეხება და მის ქალიშვილს, იმიტომ რომ აი როგორ მოახერხა? მოახერხა იმიტომ რომ ის იყო ბენაზირ ფხუტო, აი ამ ოჯახის წევრი. ძალიან ცნობილი მამის შვილი. და სხვაზე არესო მეფესა? მარტო დენ მარტო ასული. მარტო დენ მარტო ასული და სხვა შორის ბენაზირ ფხუტოც და მამამისიც ძალიან დიდი ხანი იყვნენ დაკავებულები, ანუ ბაშინდელი მართველი რეჟიმის გამო. და როგორ იცით რა, მე ვფიქრობ პირადად, რომ აი მისმა ასეთმა რეპრესირებულმა ცხოვრებამ ძალიან სერიოზული დადებითი როლი შეასრულა ბენაზირ ფხუტოს პოლიტიკურ კარიერაში. იმიტომ რომ როგორც მან თქვა, მეს არ მინდოდაო. ანუ ის იძულებული გახდა ჩართულიყო ხალხმა დაუჭირა მხარი. სხვათა შორის мама იყო იმდენად პროგრესული ადამიანი, როდესაც 12 წლის გავხდიო და დედამ ჩადრი ჩამომაფარაო, мамამ განაცხადა ჩემი შვილი თავად გადაწყვეტს ჩადრი ატაროს, თუ არა იმ დღიდან მას ჩადრი არ უტარებია და თუ გახსოვთ როგორ გამოიყურებოდა, ყოველთვის ძალიან ლამაზი თავსაბურავი ეხურა და ხასახი ყოველთვის ქონდა ღია. ბენაზირ ფხუტომ ამ შემთხვევაში მოახდინა პაკისტანში გავლენა, მაგრამ ეხლა რა ძალიან ძნელა წარმოსადგენია პაკისტანში, მაშინ ესე არის, კი იყო ზიაულ კიდა რაღაც ძალიან ძლიერი რეჟიმები. ოღონდ როგორი მომენტი იყო, იცით რომ თითქოს აი
ძალიან დიდი ხანი არისო რაც ინდოეთს გამოიყვნენ, ძალიან დიდი ხანი არისო რაც ბრიტანეთის იმპერიის ნაწილი აღარ იყვნენ. აი ეს გავლენები ჯერ კიდე იყო შენარჩუნებული, აი ეს საზოგადოებრივი, როგორ აი ბრიტანეთმა რაც დაუტოვა ინდოეთს და პაკისტანსო ძალიან კარგიო, ორიო იმპერიის მერე, ეს არის სასამართლო სისტემა, განათლების სისტემა და სპორტული თამაშები, გოლფი იქნება, რაც რითაც არიან ხა ძალიან ცნობილები პაკისტანელი სპორტსმენები და ინდოელი სპორტსმენები. ანუ ამის ძალიან ემადლიერებიან. ინდოეთი ზოგადად არის მსოფლიოს უდიდესი დემოკრატიული ქვეყანა, იმიტომ რომ არჩევნებით ირჩევა იქ ხელისუფლება. მე აღარ ჩამოვწერე აი ამ ჩემს სიაში ინდირა განდის, ძალიან ცნობილი პოლიტიკოსი ქალია და ინდირა განდი სხვათა შორის აი გოლდა მეირის მსგავსად კი ისიც ძალიან ცნობილი ოჯახის შვილი იყო, მაჰათმა განდი მიშვილა, რო ბრაჰმანების კასტაში ჩაწერილიყო კასტური საზოგადოება და ეს არის უმაღლესი კასტის წევრი. აი მისი რძალი უკვე რაჯივ განდის ცოლი სონია განდი აი ქმრის მკვლელობის შემდეგ ჩაერთო პოლიტიკაში, მაგრამ ის წარმოშობით იტალიელი ელია სონია განდი და აქედან გამომდინარე ჩემს სიაში რაღაცა ეხა რაშია საქმე იცით? მე რო ამზადებდი ამ თქვენი გადაცემისთვის ამ ქალების ჩამონათვალს, უამრავი ქალის სახელი და გვარი ვნახე, აი უამრავი დაწყებული შუა საუკუნეებიდან აზიამ აქ მხედველობაში და გამორჩეულები არიან ევროპელი მართველი ქალები, ელისაბედ პირველი და იზაბელა კასტილიელი, აი ვინ არის მეტი ხო? აზიაშიც რამდენი არიან, ძალიან ბევრი. და აი ისლამი, რომელიც ჩვენი წარმოდგენით ცოტათ რგუნავს ქალის როლს და არ არის შემწყნარებელი, სინამდვილეში ეს ესე არ არის. უბრალოდ ძალიან კარგად მოირგეს მართველმა კლანებმა რელიგიური ლიტერატურა და ზოგადად ყურანი საკუთარ თავზე, თორე იქ არსა დარწერია რომ ქალის სახში უნდა გამოკეტო და უცემოდ, აბსოლუტურად არსად არ არის ეს დაფიქსირებული. მეცაც გეტყვით, ოსმალეთის იმპერიაში ზოგ შემთხვევაში წარმატებული სულთნები რო გაგვიგია, სულეიმან კანუნი მაგალითად, მისი შვილი სელიმი, სინამდვილეში მათ ცოლები მართავდნენ. ჰარამხანა იყო ძალიან სერიოზული პოლიტიკური იარაღი, აბდულჰამიდი სულთანი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე სუსტი სულთანია, ეს არის მე-19 საუკუნის ბოლო წლები უკვე, დამავიწყდა თუ არ ვცდები რუსეთ-თურქეთის აი ერთ-ერთი ბოლო ომის დროს, აი ერთი მარში ჭირდებოდა რუსეთის არმიას რომ კონსტანტინოპოლი აიღო, ისეთი შეშინებული იყო აბდულჰამიდი, ქალების ნახევარზე ჩაიკეტა ჰარამხანაში დედა ცოლები ისინი ამშვიდებდნენ და ქალები გახდნენ იძულებულები რომ რაღაც გადაწყვეტილებები მიეღოთ. ეგვიპტის მართველი იბრაგიმ ბექსინჯიკაშვილის მეუღლე, სამწუხაროდ სახელი არ მახსოვს, უბრალოდ არ არის დაფიქსირებული ისტორიაში, ეგვიპტის მამლუქის ქართველი მეუღლე, რომელმაც ლეგენდის თანახმად, როდესაც ნაპოლეონმა დაამარცხა მამლუქთა არმია და გაიქცნენ მამლუქები, ამ ქალმა ფინჯან ყავაზე მიიპატიჟა საფრანგეთის იმპერატორი და ნუ მისი მარშლები ეუბნებოდნენ ვინ უნდა იყოს ეხა ეგვიპტის ჰარამხანაში რა გინდა ჩემო იმპერატორო და ამო გენერალ და ეხა წახვიდეთ და ინტერესის გამო წავიდა. დახვდა აბსოლუტურად ევროპელი ქალბატონი, ყოველგვარი ჩადრის გარეშე, შესანიშნავად მოსაუბრე ფრანგულად, ნუ არაბულზე ხო ლაპარაკი ზედმეტია და ეს გალანტურმა ფრანგმა იმპერატორმა მადამთხოვეთ რაც გინდათო და ქაირო ითხოვა. ანუ არ დაანგრევინა ნაპოლეონის ჯარისკაცებს. მე ვიცი, რომ ძალიან პატივსაცემი არის ეს ქალი დღევანდელ ეგვიპტეში და მისი მეუღლე ნაპოლეონთან მებრძოლი მამლუქი. ეს არის ძალიან იშვიათ გამონაკლისთაგან, როდესაც ისლამურ სამყაროში ადამიანს დაუდგეს ძეგლი. და ეგვიპტეში აი ამ ქართველი მამლუქის ძეგლი დგას. ეს ძალიან იშვიათი გამონაკლისია, ზოგადად ისლამში მიღებული არ არის. ხო. გამოსახო ადამიანის უკაცრავად და კულტივირება არ ფიქრავს. ძველები გველდებიან ხაზზე. გამარჯობა, მოგესალმებით უკაცრავად რომ გალოდინეთ. მოგესალმებით. გამარჯობა. მოგესალმებით, გამარჯობა. გესმით ჩვენი ხმა, გამარჯობა. გაიჩიშა ისევე ზარი რა, თქვენ იგივე ზარი იყო რა, თქვენ გო. ალო. გესმით ჩვენი ხმა? Алло. Дякую, გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით.
დღეს კარგი სტუმარი გყავს, იმიტომ რომ მე ყოველთვის განსაკუთრებით მიხარია აღმოსავლეთ ცოდნები, რომ ლაპარაკობენ. დიდი მადლობა. ჩვენც ასე ვფიქრობთ. მართლა მიხარია და სიამოვნებით გისმენთ. ძალიან დიდი მადლობა. რა არის იცით? ენა, სამეთყველო ენა, ნებისმიერი ერისთვის, ნებისმიერი ეთნოსისთვის არის ამხსნელი უამრავი საიდუმლოებისა. და მით უმეტეს თუ ჩვენ გავიხსენებთ იოანე ზოსიმეს ნათქვამს, ქართულ ენაში ძალიან ბევრი რამე აიხსნება და ეთნოკულტურა, ეთნოფსიქოლოგია ყოველთვის არის დამყარებული ენაზე და იქიდან გამომდინარეობს, ჩემი აზრით გამომდინარეობს უამრავი კატეგორიები ერის არსებობაში. ახლა რა არის იცით, აი უმრავლეს ენაში, იქნებათ აღმოსავლურში, იქნებათ ევროპულში, ორი სქესი არსებობს, მდედრობითი და მამრობითი კატეგორიები. მის კატეგორიები იქნებათ სახელის კატეგორიები, აი ამ წესდემორჩილება არის ორი სქესი და აქედან არის, მაგრამ ქართულში ჩვენ ერთი სქესი გვაქვს. აი აქედან ძალიან ხშირად ისმის, რატომ? იმიტომ რომ თავიდანვე იყო აი ეს გენეტიკური კოდი ჩადებული, რომ აქ ერთ თანაბარ ფლებიანობა და თანაბარ დონებზე უნდა წასულიყო განვითარება ქალისა და მამაკაცისა. და აი ეს მიხარია ხოლმე, რომ ძალიან საინტერესო და ეს რომ გაიხსენეთ, კარგი იყო, კი ბატონო. ძალიან საინტერესო. კლისები ვართ, სხვათა შორის, ბევრი არ მეკულება ასეთი მსოფლიო. კი, ნამდვილად, მე მგონი ერთადერთები ვართ, ძალიან საინტერესოა. მე მგონი ერთადერთი ვარ. ძალიან დიდი მადლობა, რომ გაიხსენეთ. ძალიან საინტერესო მოსაზრება, ნამდვილად. კიდევ ერთი მსმენელი გვეულდება, გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა. არ ვიცი, რამდენი რამე სათქმელი გამიჩნდა გულში, მაგრამ ამას ახლა მთელი 2 საათი დაჭირდება ალბათ. მაგრამ ჩემთვის ხელანდელი გადაცემა არის განსაკუთრებული, იმიტომ რომ ახალგაზრდობაში ძალიან გატაცებული ვიყავი ევროპით, ხელოვნებით, პოეზიით, თუ მხატვრობით, თუ ყველაფრით. და აი ასაკში რომ შევედი, ანუ მომწიფდი, მერე უკვე რაღაცა ოშოს კავეცანი, ლაოძის კავეცანი და სხვა ასეთ რაღა ვიღაცებს ისლამს, ისლამიც კი წავიკითხე 65 წლის რუსულ გამოცემას ჟურნალში, გაოგნებული დავრჩი, მიუხედავად იმისა რომ ისტორიას კარგად ვსწავლობდი, ჩვენ რას გვასწავლიდნენ, კაცმა არ იცის. აი მეუბრუნდი აზიისკენ და ჩვენი დიდი გალაქტიონი ცი, რომელიც არ ვიცი მწერვალია ჩემთვის პოეზიის, ფერონტი ქიქოძეს აღარ მახსოვს ახლა, ისეთი კარგი სიტყვები ჰქონდა მაგის აზიურ ევროპულობაზე, რომ გავიშდი. და ამ ბოლო დროს კიდე პატარა ბროშურა წავიკითხე, ქრისტე აღმოსავლურ პოეზიაში, ჩვენ იმა პოეტებმა რო ისლამზე დაწეროს რაღაცა შეაჩვენებენ, მაგრამ იმ პატარა ბროშურაში იმდენი დიდი პოეტის პატი მოწიცება და პატივისცემა იყო ქრისტეს მიმართ, რომ არ ვიცი, შემოვბრუნდი რაღაცნაირად. და ერთი თემა რაღაცა კიდე მიუძღვენით აზიას, საერთოდ აღმოსავლურ ფილოსოფიას ამ რაღაცას და გაგვანათლეთ ცოტა. ძალიან კარგი რაღაცა. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. აი თქვენ თვითონ თხოვეთ ეკას, როცა მოიცლის მომავალში კიდევ ერთხელ გესტუმროთ. ხო, იმიტომ რომ მე სიამოვნები. ახ ფტოვანებული ვარ, ისე ვუსმენ, წეღან გამიჩდა თქვენ თქვით აი პაკისტანი მაშინ არ იყო ისეთი პაკისტანი როგორც არის დღეს. დღეს ბევრად უფრო დაბნელდა პაკისტანში. სხვა შორის მე მყავს ერთი ტუნისელი ნაცნობი გოგონა, რომელიც არის ჩვენი ასაკის და რომელიც დამთავრებული აქვს სორბონა, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და როდესაც მას ვკითხე რომ რატო დადის იგი დღეს ჩადრით, ეხლა შევხვდი ვენაში რომ ვიყავე, მან თქვა რომ ჩემთვის ეს არის თავისუფლების სიმბოლო და ეროვნული იდენტობის სიმბოლო და არაფერი მეტი, უბრალოდ რაღაცა დამოუკიდებლობის მოპოვების. აი დაახლოებით ისეთი შე რო გათავისუფლდე რუსისგან და გადაწყვეტე რომ იარო ქართლები ჩოხეთ და ჩიხდიკობით, დაახლოებით ეს არის მისთვის. და იმ ჩადრი არის მხოლოდ სიმბოლო, იმის იქით ის არის თავისუფალი, მაგრამ მოსწონს მორჩილება, იმიტომ რომ ესეც მისი ფესვებიდან მოდის. აი ესეთი არსებობს ეს აი ამ ისლამურ კულტურაში და რამდენად ამართლებს ეს, რამდენად გამართლებულია კი არა, რამდენად ხშირია ეს და რატომ მოხდა ეს ყველაფერი? ესე დატანჯულები იყვნენ ამ ფრანგების გავლენის გან ბრიტანელების გან. ეს განსაკუთრებით გული მწყდება, იმიტომ ეს არის უძველესი კართაგენი. კი, რა თქმა უნდა. და ძალიან გულდასაწყვეტია და უშუალოდ ესე როთლიან თავისუფლების სიმბოლოდ ჩადრი რა. კი, ნამდვილად ეს არის ხა ეს ძალიან ის კოლონია იყო და ნუ აი
So ait unisem tsqveba guli zalyan. Rogor gitkhrat, itsit, ekha me magalitat kolonialur aiz afrikul kveqnebs da islamur kveqnebs nakleba tvichnob. Chemi ushvalo profesia ari akhlo aghmosavleti da Israeli, mastan dakavshirebuli mtelis. Magram uamravi literatura rats mak tsakitkhuli, uamravi filmi rats mak nanakhit undas dokumentori. Tundats magalitat ai chemtvis ai amosavalia kolonializmis burebis omi. Es ari chemtvis amosavali imdenat ro Niko Bagrationi ibrzoda burebis mkhareze misi protesti gam iqo es rusets vereoma da patara dachagruli erio holandeli burebio didi britanitsa cinaagmde gioma nu ekha kartvelis meti amas vin moifikreb vis mouidoda tavshi azrat sansuliqo samkhret afrikashi da mat mistvis utsxo khalkhis mkhareze eoma dzan sainteresuo svatishelis niko buri dakhretas garda archina dedis portretma kalma იმიტომ რომ როდესაც თქვენ ჩაიგდეს ხელში ხარ მე ესე ვიცი თუ შეიძლება მსმენელ სხვა ისტორია კონდეს და შემისწოროს როდესაც თქვენ დაიყვანეს ჯამოსახსნებად მიყავდათ და უინსტონ ჩერჩილი ანგლობურების ომში იყო სამხედრო კორესპონდენტი და მას ნუ გაჭრიკეს ახლა ეს დედის პორტრეტი ამოიღეს ეს ვინ არის დედა ბაგრატიონი ეთყობა ბრიტანელი განათლებული ოფიცერი შეხვდა რა დასწრედა თუ ჩამოსახრჯობათ რომ მიყავდათ და მან თქვა რომ ესო მეო გამიგეო ძალიან დიდ გვაროვანი გვარიაო რუსეთის იმპერიაში აი სამეფო ოჯახის დონისო და კი ბატონო დაუდასტურა ნიკო ბაგრატიონმა და ამით ნუ ეს ჯენტლმენური გადაწყვეტილება იყო ზოგადად ბრიტანელებს ახასიათებდათ ნუ ეს უმაღლესი სოციალური пена იყო და აქედან გამომდინარე გადაურჩა აი ამ ჩამოხრჩობას. რაც შეეხება ქალბატონმა თქვა ახლა ისლამურ პოეზიაში იესოზეო ძალიან ბევრი ლექსიაო. ისლამში იესო ქრისტე არის ისა წინასწარმეტყველი. ის მათი ერთ-ერთი წინასწარმეტყველია. აქედან გამომდინარე რასაკვირველია იქნება ძალიან ბევრი მიძღვნილი როგორც პოეტური ნაწარმოები ასე მხატვრული. მეცაც გეტყვით მე ქაში ადგილია დატოვებული საფლავის, როდესაც მეორედ მოსვლა იქნება, იესო აიქნა დაიმარხოს. და იცით რაშია საქმე? ქართველები ცოტა ძაფრად აღვიქვავთ ყველაფერს, რაც ისლამთან არის დაკავშირებული და რაც ზოგადად მუსლიმობასთან არის დაკავშირებული ჩვენი ძალიან მძიმე ისტორიული გამოცდილების გამო. სულ ახლად შექმნილი რელიგია იყო ისლამი, როდესაც ფაქტიურად რამდენიმე წელში საქართველოს თავს დაატყდა არაბების უზარმაზარი, აი ოკეანე. და პირდაპირ ჯიჰადით, წმინდა ომის სახელით, იმიტომ რომ ისლამი არის ერთადერთი რელიგია, ძირითად რელიგიებში, რომელმაც შექმნა სახელმწიფოები. ანუ საქართველო იყო ქვეყანა თავისი წარმართული რელიგიით, სამეფო დინასტიით, რაღაც ჩამოყალიბებული წესჩვეულ ქვეყნებში მოვიდა ქრისტიანობა რომის იმპერია, ხო რომის იმპერია. მე რასაინტერესო მართლა? ისლამმა შექმნა გაერთიანა ეს არაბული მომთაბარე ტომები არაბეთის ნახევარ კუნძულზე და ქრისტიანის გარშემო გაერთიანდნენ. ხო. ამიტომ არის ძალიან ძლავრი რელიგია, ძალიან სერიოზული. იმიტომ რომ სახელმწიფოები შექმნა, აი ხალიფატი, რასაც დაარქვეს მერე და ფართოვდებოდა ეს ხალიფატი და ეხა არაბებისთვის იბერია მაშინ საქართველოს არ ერქვა, ხო და კოლხეთი უხსოვარი დროიდან იყო ცნობილი როგორც ერთ-ერთი მთავარი გზა საქარავნე და სავაჭრო გზების და არაბი ნეგოციანტები, დიდი სოდაგრები აქ იყვნენ სულ და ეხა ბუნებრივია იცოდნენ რომ არის ესეთი ძალიან დიდარი ქვეყანა, დიდარი რითი თხევანდელენაზე რო თქვა, სატრანზიტო გზები გადიოდა ჩვენზე და ენერგი მოატარებლებს თუ ვატარებთ, მაშინ ქარავნები გადიოდა. ანუ ყველა ომები მაშინდელ სამყაროში იწყებოდა სავაჭრო გზების გაკონტროლების მიზნით, რომ ფული ქონოდათ ბევრი ამ ქვეყნებს. და აი ეს არაბებმა რომ რახან უკვე ახალი რელიგია ძლიერი ჯიჰადი არის თითქმის, ნუ ჯიჰადი შეიძლება არა, მაგრამ აი ამ რელიგიის გავრცელება მათთვის იყო სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მის ირგვლივ უკვე მის საზღურებში შემოვიდოდა ახალი დაპყრობილი მიწები რელიგიის გამო და აქ ძალიან გაუჭირდათ, ჩვენთან ძალიან გაუჭირდათ. იმიტომ რომ მე ვერ წარმომიდგენია ქართველი, რომელსაც ეთყოდი რომ მისი სიცოცხლის ნაწილი, კულტურის ნაწილი ღვინის დაწურო აღარ შეიძლება და შენ ვეღარ დალევ. ეს იყო ყოვლად გამორიცხული. იდენტობის ნაწილი. იდენტობის ნაწილი. რატომ არ პირველი, რასაც სპარსელები, თურქები, სელჯუკები და ესენი ანადგურებდნენ საქართველოში იყო რასაკვირველია ვენახები და სკები. სანთელი რო არ დაემზადებინათ და ღვინო არ დაელიათ.
ამით ქართველობას გვარ თმევენ ხო ისე გამომივა ანუ კვდება ის კავშირი ის ძაფი წდება შენ იდენტიფიცირებასთან იდენტობასთან რაც შენ ხდის კონკრეტულ ეროვნებად ქალბატონმა თქვენმა მსმენელმა რო დარეკა და ენა გამსაზღვრელიაო ძალიან გვეთანხმები აბსოლუტურად ენა არის ერთ-ერთი სასწაული ესე არის ამის მიხედვით თუ არ ვწდები ერთ-ერთი ბერძენი ავტორის მიხედვით ნუ პირველ რიგში ადამიანი არის უფლის სასწაული შემდეგ არის სამეტყველო ენა იმიტომ რომ ჩვენ რა გაგვასხავებს ცხოველებისაგან მეტყველებთ კომუნიკაციის უნარი და ღიმილი შეგვილი სხვა ჩვენს იღებენ დელფინები თუ რა ძალიანო ინტელექტი მაღალი აქვს ძალიან მაღალი აქვს ხა სად გადავხტი ხო ჩვენი თემიდან მაგრამ მოდი რომ დაუბრუნდე აი ბენაზერ ფხუტოზე აინტერესებდა კეთის ბენაზერ ფხუტომ რა ძალიან ტრაგიკულად დასრულდა მისი სიცოცხლე რამდენიმე თვეში ორი ტერაქტი მოაწყეს მის წინააღმდეგ და მეორე ტერაქტის დროს დაიღუპა ასევე დაიღუპა ინდირა განდი მაშინ სხვადასხვა ინდირა განდის აეს აპირადმა მცველმა გააკეთა თვითმკვლელმა აფეთქა ეს იყო ძალიან ცნობილი ოქროს ტაძარი აი სიპაების სადაც იყო ადგილი აი იქ ინდირა განდი მიიღო ძალიან ხა მე ვინავარ ხო უბრალოდ ეს წერენ მე ანალიტიკოსები რომ არასწორი გადაწყვეტილება როდესაც გამოიყენა არმია იქ გამაგრებული ადამიანების წინააღმდეგ რაც ითხოვდნენ ეს ცნობილი ამბაი პენჯაბის და იმშტატ რაღაც ამბები რო აქვთ ხოლმე ინდოელებს და ეს იყო შურისძიებაო. ბენაზერ ფხუტოს შემთხვევაში, ნუ ზოგადად აზია მიჩვეულია ეცი და ესეთ ტერაქტებს და ესეთ ხოცვაშლეტოს და ქალებიც მოყვებიან ხოლმე ამაში და ამით სხვათაშორის რა მინდა თქვა იცით, რომ შეიძლება ძალიან ცუდ რამეს ვამბობ, მაგრამ გათანაბრებულია ქალი პოლიტიკოსიც მათთვის ამნიშნულოვანია და მეტოქეა და უნდა მოიშორო ასეთი გზით თავიდან, როგორც მოიშორებდნენ მამაკაც პოლიტიკოსს, ან არანაირი განსხვავება არ არის. რა შეიძლება ქალის და მამაკაცის თანასწორ უფლებიანობა საქართველოს მე მაქვს სერიოზული ეჭვი, რომ წარმართულ საქართველოში ეს უფრო მაღალ დონეზე იყოს. სერიოზულად გეუბნები. კი. ძალიან მაღალ დონეზე იყო აყვანილი. ესე იგი, რავი, ვინც გვიყურებს? აი ამ ფრაზით უნდა და ამ სენსაციური ფრაზით დავამთავრებთ. ნამდვილად მე ვინც გვიყურებს დათო? ყბა და ყბა ჩამოვარდნილი რომ უსი. თითო თითო სტერიოტიპს ვთქვიოთ ხოლმე დავანსხურებთ ჩვენს განაცემაში და დღეს ზუ ყოველ ხუთ წუთში ერთი იყო. მე არ ვიცი, მე აქ ხოლმე ჩამოვარდა საჯაროდ პირობა რომ ნუ მსმენელს დავიხმართ მათ მოთხოვნას. სამი ოთხი კვირის შემდეგ კიდევ როცა მოიცლით. არის მე მივიღე მართლა ძალიან დიდი გაკვეთილი ლექსი ცია ყველაფერი ერთად ძალიან ბევრი კითხვაზე გავაცი პასუხი ჩემ თავსაც და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის აი პირადად გულწრფელად მთელი ჩემი ემოციით გიხდით მადლობა დღევანდელი საუბრო ძალიან დიდი მადლობა თქვენ მოწვევით და თქვენს არაჩვეულებრივ მსმენელებს რომლებმაც ძალიან საინტერესო ზარებით ნუ აი კიდევ ბევრი ვერ შემოუშვით ვერ ვასწრებდით და დიდ მოდის გიხდით ამისთვის და თქვენ ძალიან დიდი მადლობა რომ გვისმენთ და ჩვენთან ერთად ხართ ჩვენი სტუმარი გახდათ აღმოსავლეთ ცოდნე ინტელექტ კლუბის რასადროდის წევრი ეკაგე გეშიცეთ დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოგზანებისთვის. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ხვალინდელი ჩვენი თემა გახლავთ, როგორ შეიძლება ადამიანი აცდეს გზას ამ სიტყვის ესეთი ქართული გაგებით, საიდან იწყება ნარკომანია, საიდან იწყება ლოთობა და როგორ შეიძლება გავაჩეროთ ეს ყველაფერი. ჩვენ აი ამის შესახებ ვისაუბრებთ, ხვალ მე მგონი ძალიან საინტერესო სტუმარი გვეყოლება და საინტერესო საუბარი გვექნება. დროებით გემშვიდობებით, გადასარევ დღეს გისურვებთ. დროებით. Расут, Калевс, Халевс.